მოგესალმებით მეგობრებო, მე და ჩემი ბიძაშვილი ვითამაშებთ ბლოქს ფუტს, მესალმე მათე. გამარჯობათ. მე მქვია საბა და ამას ქვია, ჩემ ბიძაშვილს ქვია მათე. ხო და ჩვენ ანუ ბევრი ადამიანი თამაშობს ამ თამაშს რა, რა ერქვა ამ თამაშს? მგონი ბლოქს, ანუ ბლოქ რა, ანუ არ ვიცი რა. ბლოქს ფუტი, ბლოქს ფუტი, ხო. ბლოქს ფუტი, ხო. ჩვენ თავი ხო, თავებზეც კი გვაწერია, ხო. ხო. კაი, მოკლედ. ხო და დღეს ვეცდებით, რომ ავიდეთ 50 ლეველამდე და დავროლოთ ფრუიტი. როგორც გავიგე აქ 50 ლეველზე იხსნება, ანუ მანქი იმაზე ვიყავ. მოდი კატანას ვიყიდი. არა, არ მიყიდია კატანა მე. თუ მაქვს მოიცა ეს რა არის? Point the game you mean. კაი, მოდი არაფერი არ არის ესე. არა, კატანა ვიყი, კაი, კატანას ვიყიდი. არა შემიძლია. ანუ ჩვენ არაფერი, ცოტა და ანუ ჩემი მიცადე ემეებს ჩავრთავ რაღაცა, კაი FPS-ისთვის. ამ ვიდეოს კრეატორი არის ანუ საბა, ანუ ეს ეგ არის როკეტი, როგორც ხედავთ. აუ, ბლეიდი არ არის, მოვკიდე ეს, აბა რეები აქვს. მოიცადეთ. მეგობრებო, ვა, ლოვი არის. ბომბი მაქვს. ლოვი კაია მე მგონი. ბომბი მაქვს იქა, რა ქვია? 1 300 000. აუ, ტიპს ვიღაცამ ფრუიტი დაუგდო. მე კიდე არ მაქვს ჯერ. მოიცადეთ განახავთ მეგობრებო. დავაუნსტოროთ. აი. ბომბ ფრუიტი არის, როგორც გავიგე, თორში რო შეინახა იქ ეგრე უჩვენებს. ხო და ძალები არ ვიცით რა. ხო და არ ჭამს მათე ფრუიტს, სანამ მე არ ვიშოვი რამე ფრუიტს. და მერე ერთად შევჭამთ. კაი, მოდი წავიდეთ ანუ ეხა ჩვენ ეს თამაში გვაინტერესებს და ანუ გვინდა რომ ერთად ავქარჩოთ. ანუ რა ძალები აქვთ ფრუიტებს. ანუ იგივე ფრუიტებს. ანუ ყველაზე დებილობა როგორც მივხვდი, არის როკეტი, იმიტომ რომ ყველაზე იაფიანია. შემდეგ აი მოიცადე. აი ესე დალაგებულია, აი ნახეთ. აი 50, ანუ ყველაზე დებილო. მაგრამ 50 რა ამბავია? ეგ დრაკონი რა არის? მოიცადე? დრაკონი რა არის? დრაკონი სად მგონი არის? ძალიან დებილობაა. დრაკონი სადაა? ბოლო ყველაზე ძვირი ღირს, მე მგონი კარგი, ყველაზე კაი ეგ არის. ხო. კაი, იქ აქ ხარ? მოიცადე, სად აი იქ წავიდე, აი იქ მივიდივართ. აი ეს ვენომ ფრუიტი მომეწონა ძალიან. ვენომი. რა იცი, კაია. არ ვიცი. არა, მომეწონა უბრალოდ შეხვედილობაა კაი. აბა. მოიცადე, შოპში შედი, აბა ნახე. აი ეს რაღაცა მომეწონა, აი. ვაუ! რა მაგარია. ესაც არ არის ცუდი. აუ ნეტა ესე მაგ ფრუიტემდე ავიდეთ ოდესმე. ჯერ აი მეებზე ვართ ჩვენ, დებილობებზე, მაგრამ არა უშა. თუ გექნებათ სურვილი რომ დაგვეხმაროთ, ძალიან ძალიან მადლობელები ვიქნებით, მადლობელები ვიქნებით. ხო. მან რანაირად გაჩნდი. არ ერთმა YouTube-ში ვნახე რომ ტელეფონით თუ თამაშობ, აი ეს რაღაცა მგვალი უნდა ჩართო. აი ეს. და მე მგონი მართლა ძალიან კარგი რაღაცა არის, იმიტომ რომ მიადვილდება ამით ჩხუბი. როგორც ვიცი, იმ რუკაზე ეხატა წეღან სადაც ვიყავი, 30 ლეველზე რაღაც ახალი მიხსნება. ერთი ლეველიც მაკლია და წავალ მე სხვა ქვეყანაზე. გავცუროთ, გავცუროთ, გავცუროთ. ყუთი! 286 დოლარი ავიღე. ოპა, 11 586 დოლარი, ძალიან ბევრი მაქვს. მერე ფრუიტი იყიდე. შენ რამდენი გაქვს? მე? ხო და რა ფრუიტი 2009. გორილა კინგი, აბა თუ მოყვა. როკეტი ან იცი რა იდე მოიცა? მოდი იცი რას ვიზავ? უფრო მაგარი რო იყოს რა. რანდომულად დავროლავ. შეიძლება აი შეიძლება დრაკონი რო ამომივიდეს ე. აბა ვნახოთ. აი ეს რო ამომივიდეს. ეს რა არის? კიცუნე? კიცუნე, ეს რა მაგარია? რა ლამაზია. ის ვეფხვია თუ რა? მელია ლურჯი. აგე აი ეგ წერია. მოიცა წავიკითხო. აი ეგ წერია. Grand Fox like ability. ისაო რა. Foxy-ო რა ქვია. ხო, მელა. მელია, ხო, მელია. შვიდ კუ და მელია, ხო იცი ნარუტოში რო არის? შვიდ კუ და მელია ეს აქ რა? შვიდი კი არა, ცხრა. ეს რა არის? რომ allows the users to hulking snow beast. ის არის. იეტი ის არის, თოვლის კაცი. ლეოპარდი, ეს რა მაგარი ფრუიტები არის. ლეოპარდი მომეწონა ძალიან. სპირიტი ვაფშე მომეწონა. ორი ფრუიტია სპირიტი? ორი ერთად არის. შენე. რა ლამაზია. ეს რა არის? ეს რა? სმოუკია? ფუ ჩემი. ეს რა ლამაზია? ვაიმე. ო ეს მინდა ძალიან. რა საყვარელი თვალები აქვს. კაი, მოდი ახლა დრო არ დავკარგოთ და მოუკლავთ გორილა კინგი. იმედი არ გამიჭირდება. ია. გორილა და მელოდე მეც. მეც მინდა რომ მოვკლო. სად არის? ეტ მკლავს. გორილა კინგი სად არის? ჰა? ჯუნგლებს პატარაზე უნდა აი ფრუიტ როლის ადგილასთან ახლოს არის სადღაც. შენ საიდან იცი? ესა ვიღაც ტიპის მივყვებოდი და ვისწავლე ეს გზა. მომკლა. მოიცა? აა, всё, აი ვიპოვე მგონი ეს ადგილი. აი ეგაა ხო? ხო. აი? არ მოკლა ორი წუთი. მოგორი. არა, უბრალოდ ცოტას დავაკლებ. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აბა ხიდან თუ დამოკლას. ნელა გაგიცავ, მოიცა? ჩემთან გაჯდა. ვაიმე? აქა მოდი. ერთმა ვიღაცამ მასწავლა ეგ იქედან თუ დაარტყა არაფერი მოგივა. ხიდანაც შეიძლება. აბა როგორ? მოიცა? აბა მონახე. მიდი. აა. აბა მიდი და ექი. აი აწერ. სად მაქვს? ხმალი დაუკა. ხმალი სად არის? შედი აი იმებში. აი ეგ შედი. სტატებში? არა. აიდემები თუ რა ათემეს თუ რაღაცა რო წერია. აი შო. შეგიძლია უკვე იყიდო ფრუიტი. მიდი. არ მინდა ჯერ არაფერი მე. მეც შევჭამ. მე მერჩევნია YouTube-ისთვის უფრო კარგი იქნება რანდომულად დავაგდო მეთქი. რა. რაღაცა შეიძლება მაგარი რაღაც დავაგდო, არ ვიცი. ეს კიდე დებილობები იყიდება იქ, დებილობები მომევა. დაგიბრუნდებით ორი წუთით მეგობრებო. დაბრუნდი და ნუ მოკლედ ჩემ ბიძაშვილსაც გაიხსნა ის რა ქვია, ვახ. სმოუკი, გთხოვ, please. არა! მოდი. Please friend. ო, ნეტა რამე მომცენ. გთხოვთ. I don't have any fruit. Okay. Fruit. No, you don't gonna give me. ვიდეო დაწყებულია. დავბრუნდით მეგობრებო, აი ეგ აჩა ჩემი ბიძაშვილიც და let's go წავედით. ხო და მოდი უცებ გორილა მოკლა, კაი არა, არა გვინდა, არა გვინდა. ეხლა ჩვენ მივდივართ როგორც ჩანს, აი იქ, მოდი მათე, წამო უფასო გემები ვიყიდოთ. უფასო გემები? გემი რა. ხო, მე ნავი. უკვე 16,000 ამიგროვდა და ეხლა 288. ძალიან კარგია ის. 50 ლეველზე რო ავალთ, მგონი, ანუ ხალხი იძახის გაჩას, ანუ გაჩა ზოლას. ხალხი და გაჩაცთან რომ მივდივარ, ეგაც წერს რომ you need 58 level თუ რაღაც. კაი, მოდი ვიყიდოთ. რა, ფრუიტს. როლი რო. აგი, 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 აგი. Free only. მე აღარ ვიყიდი. მაღლა დასაჯდომია? მოიცა. ხო? ოი. დაბლა ჩახტი? ვიცი ხო, დაბლა რო არის. აბა ჩახტი მანდ. ი, რომ მაგარია. პირველად დავინახე. ხო, მეც. ისედაც პირველად არ ვხედავ. არა, ცოტა კი ნათამაში მიმაქვს ეს თამაში, მაგრამ ვაი მაგას. 2600 ლეველი ყოფილა მაქსი მეგობრებო ამ თამაშის. მოკლედ, მაგრამ ძალიან გაგვიჭირდა. ანუ მე მაქვს აიდენებში ბომბ ფრუიტი, მაგრამ ჯერ არ ვჭამ, ანუ უნდა გადავინახო, ანუ ხო, უნდა გადავინახო იმისთვის, რომ ჩემი მამიდაშვილი, ანუ საბა, აი კრეატორი ამ ვიდეოსი, აიქაჩება და ფრუიტს აიღებს რა და ერთად ავიქაჩებით მე. ო ნეტა, აი, აუ შეგეძლია ორი წუთი რულზე დაჯდე? კარგი. რაღაცები მინდა რომ ნახო. ხო იცი სადაც უნდა წახვიდე? აი ამ გემბანს დააჭირე და ტრეკ და ტოკში გიჩვენებს. ხო და რას აი ეხლა რო ვიყიდი ფრუიტს. ჩემთან არ ჩემ. შო შო. აი წინ აი მაგალითად ვიყიდე ეხლა ფრუიტი და რანდომულად აი ეს რო დამიგდოს. რა. მაგალითად, აი მაგმა რა ლამაზი ფრუიტი არის. ლავის ფრუიტი. ლოვის ხო კი რა არის? მუშტი? ლავს მგონი გულების გამოშვება შეუძლია. თუ არა, არ ვიცი. გულები ახატია, კი იქ არის მე მგონი სპაიდერი. სპაიდერი რა მაგარი. აქ ხალხს ახვევს მე მგონი. მოვედით? ხო, მოვედით. პაც ჩვენი შემდეგი მისია. სად უნდა აგი, აი იმ კაცთან ქვესტი აწერია. მოდი უკან, უკან. ქვესტი. კვესტებიც არის? კი, აგი. ხო. ქვესტ აწერია. პირატები. Pirates Conference. რუტებისთვის ჯერ ძალიან პატარა. პატარა ლეველი, პროსტო პატარები რა. 1 2 3 4 5, ეს დავარტყათ, ეს დავარტყათ. ეს არ მომიკლა 1 2 1 2 3 4, მოვკალე ერთი უკვე. ოპა, ოპა, ოპა. 1 2 3 1 2 3 4 5, ესეც დავარტყე და 1 2 3 4, რაღაცეები მომცა. ლეითე რაღაცა მომცა. სკრაპ. ხუთი. ორი წუთით. ბიჭო. ახლა მოიცა რომელი იყო ჩემი დალოვებული, ძალიან ბევრი დავაკელე. აი აი. 1 2 3 4 5 ესე 1 ო ძალიან ბევრს ვაკლებ. ანუ საინტერესო თამაში. მაგრამ ანუ ზოგ რაღაცას ვერ ვიგებ. მაინც ვნახო. რაღაც სკრაპ მეტალი გაქვს. მაგარია? არ ვიცი. ცოტა ახლა მოიწე რომ ხმა გაიგონ ხალხმა შენ. ხო, კაი. მოკლედ, აი მოვიწი. პიუმ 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 მოკვდა. უკვე ხუთი ქილი მაქვს. შოპი? მე ორი ქილი მაქვს. რისი შოპია ეს? აბა ნახო, რა შოპია აბა? აი ჩემს წინ რაღაც შოპი. ეს? Sword dealer. Sword dealer? იმის გამყიდველი ყოფილა. ხმლის გამყიდველი. აუ, რა ძვირი ღირს? რა ღირს? 25000 Iron Mace. აი, მაგას ჯობია. ცხოვრებაში ვერ ვიყიდით მგონი. შეიძლება ვიყიდოთ. ანუ დუალ კატანა როგორია? აუ, ფული არ მაქვს. ოი, ამიქაჩა ორი ლეველი 35 ლეველი ვარ. კაი, რა გავაძლიერო? აუ, ბლოქ ფრუიტის ყიდვას ვაპირებ და მოდი ბლოქ ფრუიტი გავაძლიეროთ. ბლოქ ფრუიტი აწერია და ესე იგი ბლოქ ფრუიტის ძალას აკეთებს ეგ. კაი, მოდი მე ხელს ავშლი, იმას ავიღებ ქვესტს. აუ, ნეტა მათმა რამე დამიგდონ. მეც მინდა ძალიან. შენ გაქვს მაინც და მე არც ერთი არ მაქვს. ღარიბი ვარ. რა ის ღარიბი? აბა რავა. თამაშში ვიძახი, განასინი. ხო. და დაგიგდებ ერთ ფრუიტს, მოიცოდე? შენ ვერაფერს ვერ დამიგდებ. მოდი. დამიგდებ? ვერ და რატო ვერ მიგდებ? აუ, ბიჭ, არ ვიცი. დააგდე აბა. არ ვიცი. აი. ვერა. რას გიწერს? მოიცა? Cannot drop Blox Fruits. რატო? მე მგონი სთორიდა რომ ამოიღებს ვერ აძლევ. არ ვიცი. ეგ რა დებილი. აუ, მოდი დავათვალიერებ აქაურობას. ანუ სტორი რატო აწერია? არ შეიძლება? სხვანაირად. ხო, რა მაგარი ხმალი უჭირავს. აბა თუ მოერევი ამას. 806 დოლარი მომცა. აი. სად იპოვე? ანუ სეკრეტული ადგილია, მოიცა და განახო. არა, ეგ ყუთი უკვე გაქრა. აი აქ მაღლა ადი. სადღაც. მაღლა ადი. აი აქ ესე პროსტა მივდივარ. ო, აგე გიპოვე. აგ აი აქ კუთხეში. ყუთები დაუძებნოთ, დაუძებნო. აბა დამალული ყუთები ხო არ იქნება? ვაი, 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 დედა, ვაი, დედა. არც აქ. პირატები მაკლებენ ძალიან. არც აქ. ხოია, ხოია, ხოია. აქ რა ხდება? ვიპოვე ყუთი, ე! მართლა? გოლდენ ყუთი. აა 785-იო ბიჭო. ხო და. ეს რა არის? რამდენი სეკრეტული ადგილია ამ თამაშში? სეკრეტულია სასვლელი და აი არაფერიც არ ხდება. აა. მონახე. აგე სეკრეტული სასვლელია, დამალულია და აგე რა არის? და რა ხდება? არც არაფერი არ ხდება. სად არის ეგ სეკრეტული არ ვიცი ზუსტად. აი ვიპოვე მგონი. არა არა. ეს რა არის? აი იქით წასასვლელია. კარგით. ეხლა 50 ლეველზე რო ავალ დაგიბრუნდებით მეგობრებო. დიდი ხანი დამჭირდება, მაგრამ არა უშავ. აბა თქვენთვის ერთ წამში დავბრუნდებით, ჩემთვის კიდე ერთ ნახევარ საათში ალბათ. მეგობრებო, ავედი, წავედი უფრო სწორედ ჯუნგლებში. YouTube-ში ხო, YouTube-ში ჩავწერ როგორ უნდა ანუ სწრაფი როგორ უნდა მოვამატოთ ლეველი სწრაფად და თურმე რაღაცა კოდი ჩავწერ და 2x მქონდა ის ორჯერ უფრო ბევრს მიმატებდა და ამიტომაც ჩავწერე და ძალიან მალე მომიმატე. ეხლა ჩემი ბიძაშვილიც მოვა. და ეგაც აი ეგრე მოვიდა და ჯერ კი ეგ არის. წავედით, ჩვენ მივდივართ ჯუნგლებში. მივალთ და დაგიბრუნდებით. დ დ დ დ დ. All right, random fruit. და ბაი. გთხოვ. სენდი, რა მაგარია! სენდი დავაგდე. შეჭამე. სენდი დამიგდე ჩქარა. გადი იქით. მოგპარა. ამოიღე ბომბი და ვჭამოთ, შენ სენდი ჭამე, მე ამას შევჭამ. უ რა მაგარი ხარ? მიდი ამოიღე ბომბი. სენდი ჭამეოდი, ბომბი მაქვს და. Eat. Eating blox fruit და ბომბი. ხამ ნიამ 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 ნიამ. რამდენი ძალა აქვს? აბა დამანახე. ჩემსაც აბა მიდი გამოცადე. ძალა. აბა რამდენს დააკლებ შენ ამ მაიმუნს და მერე მე. კარგი. კაი, ჯერ მე ვიწევ, აბა. 66-იო. რა მაგარი რაღაცა იქნა. 46. 46. ჩემი უფრო მაგარია. არა ბიჭო. მე ნახე, აბა ორი წუთი. აბა დაუდექი წინ პროსტა. მაიმუნს არ დაარტყა უბრალოდ. დაუდექი უბრალოდ. აბა გამოიწი. გამოიწე, ვაფშე გაიწე ორი წუთი. მოიცადე გაიწე. უნდა მოვკლა, რო ამიმატოს. ვერ მირტყავს. სობო. მიდი, მიდი. ბიჭო, ვაკონტროლებ სადაც ბომბი უნდა დაიცეს. კაჩი არ მოკლე ორი წუთი, არ მოკლე. აუ ბიჭო, ბლოქს ფრუიტი მინდა რომ ავწიო, გეხ. წავალ მაშინ ის მოკლედ. გორილო ხო? ქვესტის აღების გარეშე, იმიტომ რომ ე, მაკლდება წყალში რო ჩავხტი, რატო? აა, განა არ მე მგონი ის რო ფრუიტი ვიპოვი რაღაც. რა? ის რა? Yellow strawberry? რა არის ეს? აა, ჯეს კაი. კაი, წავედით. ხალხო რა ავიღე ეგა? არც მე ვიცი. ე, რომ მგონი რაღაც. მგონი საჭმელია? არა, ვერ არ გეჩვენებს. უნწტორს არ გეჩვენებს. მე უნწტორს მიჩვენებს. მაღაზი? ხო, ანუ შევედი რა აიტემებში. ხო შენახული მქონდა. მოიცა, ეგეთი რაღაცა რა, მე რატო არ მიჩვენებს აბა? ანუ არ ვიცი. მიდი მოკალი, იოი, მომკლა, მიდი ესროლე. ბომბა ესროლე. ია. ახლა მე დავარტყო სენდს. ია. ეგრე ეს სენდი ესე ერთმანეთს რიგ-რიგ გობით რა ვერ დავარტყი ეგე. რა სუსტია ბომბი. აუ ბიჭო გეხვეწე მომოკლევინე. ვაიმე, შო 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 შო. მიდი დავარტყე. ორი წუთი ჯერ არა? ეხლა მიდი. არა არა არ მოკლე ორი მიდი. დაიცა არ მოკლე არა. შო. აბა რა. რვა ლეველი. არა მე მატა მე კიდე მასტერი კარი არა. რა ის რვა ლეველი? მონსტერი რამდენზე გაქვს? რვაზე. რვაზე. წავედით. ფრენა არ შეიძლება ამით? ტორნადოს ფრენა არა აქვს? ტორნადო ვაფშე კი არა, სენდი, სენდი. მე უყურებ One Piece და სენდი ძალიან ძლიერი ფრუიტია, როგორც ვიცი. სენდი იმით მივხვდი, რომ სენდი იყო, ეგრევე მივხვდი, რომ ქვიშასავით იყო, ეგრევე მივხვდი და სენდი როგორც ვიცი არის ძალიან მაგარი ფრუიტი. რავი, ვერც მირტყავს, ვერც One Piece ვუყურებ და მაგის გამო დავიწყე თამაში. ანუ ხო ამანაც შემომთავაზა რა მაგარი თამაშიაო, მოდი ვითამაშოთო და მოკლედ დავიწყეთ რა. კი, წავედით ჩვენ ადგილზე. მოიცა. ამ თამაშის სახელი საიდან გაიგე? რა ქვია, ვიღაც ის რა ქვია One Piece-ი ჩავწერე YouTube-ში, რაღაც One Piece რაღაც აღარ მახსოვს რა, კაი ხნის წინ ჩავწერე და ამომიგდო Blox Fruit-ი და ნათი რაღაც დებილობა თამაშია, ვერ Blox Fruit-ი რა. მერე ეხლა გავიგე ეს რამოდენიმე ხანი ერთი კვირის წინ სადღაც გავიგე, რომ Blox Fruit-ი ყოფილა One Piece-ის თამაში. ხო რა? მაგიტომ მიგდებდა სულ Blox Fruits One Piece რო წერდი და აი ის მაგარი ფრუიტები რა არის ნაჩვენები One Piece-ში? არ ვიცი, ზოგი მინახია. აი მაგალითად მინახია როკეტი მინახია, ხო, როკეტიც მინახია, სპინიც მინახია, ბლეიდიც, ბომბი, კილო ფრუიტი აქ აღარ არის, კილო ფრუიტიც მინახია. კაი, აბა რა ფრუიტები იყიდება? მე ყველაზე მეტად რა ფრუიტი მინდა? ანუ ლამაზი ფრუიტია, მოიცა წავიკითხო სახელი. აი ხა G A S გასი ქვია, ძალიან ლამაზი თვალები აქვს და ანუ რაღაცა ლეჯენდარი ფრუიტი არის მაშის. რა ქვია, იყიდება. ხო რა. ვიცი რა ქვია მაგას? მე რატომღაც ძალიან ბევრი Blox Fruit Direl del მოიცადე. შევიდე შიგნით. Out of stock. სტოკია, ანუ სტოკში არის ლოვი, ესე იგი. ნეტა ფრენა შეიძლებოდეს ამ. კაი, მოდი წამოდი მათ ჩვენ კუნძულზე. ანდაც მოდი დღეს ამით დავამთავრებთ. 50 ლეველზეც ავედით, ფრუიტიც, ახალი ფრუიტიც გავხსენით. კატანაც ვიყიდეთ. და შემდეგ ვიდეოში ცოტა აქაჩული დაგვხვდებით. ცოტა 1 60, 61 ლეველი ან 70 ლეველი მაქსიმუმი ავიმატებ. თუ შევედი მოღამში ავიმატებ რა. და მერე დავდებ ვიდეოს და ფული რო ამიგროვდება, ეს ვინ არის ვაფშე? ფული რო ამიგროვდება დავროლავ ისევ ფრუიტს და რასა მომიგდებს? აი სენდი ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძლიერი ფრუიტია, როგორც ვიცი, One Piece-ში ძალიან ძლიერია. აი ლუფის ძმა განადგურა ლუფი და რა ვიცი, ძალიან გამიხარდა. სენდი კი არის, მაგრამ ტორნადო ახატია. ხო და ამით გემშვიდობებით, მოიცა მათე სად ხარ? აქ ვარ. შენთან ერთად დავიმშვიდობები. ანუ მოიცა. მოიცა შენ აქ ვარ აი. კაი, მაგასთან იყავ, კაი. სიბირი ბირი ბირომ ბარამ ბამ. ბამ ბარამ ბამ. სიბირი ბირი ბირომ ბარამ ბამ. ბარამ ბამ. ეგაც გრე მოვედი. გაჩა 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 აგერა გაჩა. შოპი შოპი შოპ. ვახ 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 ვახ. ხო და მოინვე. მოკლედ მეგობრებო, გემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო. პაკა, წავედით. ნახვამდის. ნახვამდის დიდი მადლობა რომ მადლობა თუ უყურებდით ამ ვიდეოს და მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ. თხოვნა იქნება მართლა თუ დალაიქებთ და არხს გამოიწერეთ, სტიმული მომეცემა რა. ძალიან კარგი იქნება. და აბა ნახვამდის მეგობრებო.